გესალმებით მეგობრებო. დილან შვიდობისა. როგორ ხართ, როგორ გიგითხოთ? მე და თქვენ დღესაც გავაკეთებთ ერთად გემრიელ ყავას და ერთად დავლებთ. თავდება უკვე ჩემი ყავა. ასეთი ვიცი რომ არის ჟოკეის ხსნადი ყავაც. ასევე მითავდება აი ეს იაკობსის ხსნადი ყავაც. ნახეთ და ვისაც გააქვთ ეს ჟოკეის ხსნადი ყავა გამოცდილი, ისე დამიწეროთ როგორია. მოგწონთ, არ მოგწონთ და ასე შემდეგ. დამიწერეთ კომენტარებში. ამავიწყდა მომეტანა ისა მიკროფონი. მიკროფონის გარეშე დაბალ ხმაზე ისმის ხოლმე. ყოველთვის სულ მეუბნებიან ხოლმე ხმამაღლა ილაპარაკე ხმამაღლაო. მე კიდე რაღაც მივეჩვიე რომ ხმამაღლა არ ულაპარაკობ და რაღაც დისკომფორტსაც კი მიქმნის ხმამაღლა ლაპარაკი ხოლმე ვიდეოში. ამიტომ უნდა მოვიტანო ხოლმე ის, რა ქვია, მიკროფონი. ჟელეიანი იყო და ვერცხავ. ვერცხავ და ვერცხავ, ვერცხავ და ვერცხავ. ხელი წყალი ყველაფერს აშორებს. ერთი კარგი ამბავი. ეხა ყავა სადგა მოსადუღებას და გეტყვი. მოკლედ, გუში მარიამომ გამომიგზავნა აი ამ სამზარეულოსთვის ულამაზესი შპალერი. აი ისეთი ლამაზია. ლიმონტასგან, ესე იგი მისი შპალერი სახს ქვია ლიმონტა, ნინის ლიმნისფერი, ლიმნისფერი შპალერი. ესე იგი გამოსწორდება ჩვენი ლამაზი ფონი. გაჩვენებთ როგორი ფანტასტიური, ფანტასტიური ის არის შპალერი. ხარისხი საოცარი, ფერი საოცარი და თან გერმანული წებოც მოუყოლებია. ესე იგი ჯერ პირველ რიგში ჩვენ თვითონ ჩამოვიღებთ ამ შპალერის ნარჩენებს რაც არის. მერე უნდა მოვძებნო კარგი შპალერის გამკრავები. არ ვიცი ოღონდ არავინ კარგი და თუ იცით ვინმე კარგი, მართლა კარგი რომ იყოს და რეკომენდაცია გაუწიეთ, დამიწერეთ კომენტარებში. და აქ გავაკრავთ ლამაზ ლიმნისფერ შპალერს მე და თქვენ და მერე ვიყიდი კიდე იმას კაფელს, აი ამ გაყოლებისთვის კაფელსაც გავაკეთებ, მერე იქნება ნელ-ნელა ეს ავეჯიც გამომცვალო. ხო და რა ვიცი, რა ვიცი, იქნებ ლამაზ გარემოშიც დავლიოთ ხოლმე მე და თქვენ ყავა, მაგრამ იცით რა შეასაქმე? ეს ხო აღარ გინდა. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ მე ძალიან მიყვარხარ თქვენი მის გამო და ჩემი თავიც. იმის გამო, რომ სწორედ აი ამ გარემოში დავიწყეთ მე და თქვენ. შეიძლება ეს დღეს ულამაზეს გარემოში გადავიღოთ ულამაზესი ვიდეოები. მაგრამ ჩემთვის ყველაზე ძვირფასები სწორედ ისინი ხართ, ვის ჩემთან იყავით აი ამ გარემოში. მიუხედავად
ამ გარემოსა და მიუხედავად ნებისმიერი გარემოსი, ანუ თავარი ჩემი აზრით არის ადამიანი და როცა ადამიანთან ხარ, ეს არის ყველაზე მაგარია. თქვენ ვინც ჩემიანები ხართ, იყავით ჩემთან, იყავით ჩემს გვერდით, ხართ, იქნებით, იმიტომ ეხლა ზემოდან ზემოთ წავალთ ერთად და თავი ძალიან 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 მაგარი რაღაცა არის, მეკობრებო. ხო, და ესე მე და თქვენ გემრიელად დავლიოთ ყავა, დილის ყავა. ესე იგი, უნდა გაჩვენოთ აი ეს კამფეტები. ესე იგი, არ ვიცი რატომ, მაგრამ ძალიან ძალიან მინდოდა ეს კამფეტები. ეს არის ჟელეიანი, ამ ბოლო დროს ძალიან მინდოდა ხოლმე ჟელეს კამფეტები. და შემთხვევით ნახე, მე და ანდრია ვიყავით ორნაბიჩში და შემთხვევით ნახე აი ეს წარწერა. პომადკა ჟელე. ცუკერკი, ცუკერკი. ეს იმათაწერია უკრაინულად. ესე იგი, კამფეტი. ცუკერკი, ყოფილა კამფეტი. კამფეტი, პამატკა, ჟელე, სამკუსა, ლიმონა. ორივეს ლიმნისკე მოაქვს, უბრალოდ სხვადასხვა ფერი შეფუთვა. მე მეგონა, რომ სხვადასხვა სავსე ექნებოდა, ანუ ეს ლიმონი თქვათ, მეორე სხვა. მაგრამ არა, აქვს ერთი, სხვათაშორის იგი დევას წარმოწოს ამის ხმა. აი ეს. იმიტომ აქ ალბათ იმ თოჯინას მაიკლმა გამოგვიზნა თოჯინა. აი ეს ლამაზი თოჯინა ძალიან. აი მას ხელს მომოკიდე ხო ესეთი ხმა. აი ალბათ ამიტომ რა ბავშვს მოწონთ ეტყობა. ვისაც მოწონთ ძალიან კვილი კამფეტი. პლუს არომატული. ეს თან მოგეწონება. წესი დაუცხე? მოდუხდეს ყავა და დავლიოთ მე და თქვენ და მე კიდე ნიშნულან თემაზე მინდა დღეს ვილაპარაკოთ. მოვასწარი. მოვასწარი. დაგვიყიდა სილიკონის დასადები. აი აქაც რომ შემეძლოს დადება. მე მგონი ფიქს პრაისში იყიდება. მოკლედ მე ახლა დღეს მინდა გელაპარაკოთ ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა გვეხება ჩვენ, ქალებს. თან ჟელე აქვს. სუჟელი არ აკულში. თან ჟელი არა, თან რაღაც პომადკას ავით აქ მართლა ხო? ამ თემაზე საუბარი მომინდა იქიდან გამომდინარე, რაც ხდება ამ ბოლო დროს ჩვენთან. ქმარმა ცოლი რომ მოკლა ეჭვიანობის ნიადაგზე. იმის გამო რომ არის მოხშირებული
ფემიციდის შემთხვევები. მინდა გელაპარაკოთ ამ თემაზე. ვიცი რომ იყურებს ბევრი ქალი, ბევრი გოგო და მე ყოველთვის ბავშვობიდან ვიყავი მებრძოლი ხასიათის ადამიანი. ანუ აი ესეთი ნაზი, დამთმობი, თავის დამხრელი, სახში მჯდომი, ეგეთი არასდროს არ ყოფილვარ. ხო და ეს ჩემი ხასიათი, ვფიქრობ, რომ მეხმარებოდა ყოველთვის და ძალიან ბევრი ჩემი ფიქრია, რომ აი სადაც არის ქვეყნები, სადაც ქალებს არანაირი უფლებები არ აქვთ, მე დაავადებული ვიყავ იმ ქვეყანაში, ალბათ ან დავიღუპებოდი, ან გავიქცეოდი ეგეთი ქვეყნები. მადლობა ღმერთო, ჩვენი ქვეყანა ასეთი არ არის, თუმცა ჩვენთანაც, რა თქმა უნდა, ხდება ქალებზე ძალადობა. მარტო ჩვენთან კი არა, მთელ მსოფლიოში ხდება ესეთი ამბები. აი მაგალითად, ავსუმავიწოდება, დამავიწყდა რომელი ქვეყნის იყო, მაგრამ გოგოს გაუმარჯვია სილამაზის კონკურსში. და თურმე უნდა წასულიყო მის მსოფლიოზე რამდენიმე დღეში, თუ მეორე დღეს, დაჟე ზუსტად არ მახსოვს. ხო და კაფეში იყო წასული თავის დის შეყვარებულთან ერთად. და ამ თავისმა დის შეყვარებულმა იეჭვიანა ამ გოგოზე, არც რატო იეჭვიანა. და მოკლა ამისი და. უთყობა ამან ხელი შეუშალა, ხა როგორია? ამას რო ხედავ, ხო? და ესეც ზედ მიაყოლა. და ეგეთ ქვეყნებში ხალხი პოლიციაში არ მიდის. ხალხი ამაზე არ საუბრობს. ამის დამტკიცება რთულია. ჩვენთანაც დავკვირვებიან რა სიცით. არა, მე არანაირ დავადარებ იმ ქვეყნებს, ჩვენ ქვეყანას, იმიტომ რომ ჩვენთან გაცილებით უკეთესი სხვა მდგომარეობა, მაგრამ მაინც. ასე იგი, ჩაატარეთ თურმე კვლევები, სადაც ყოველი მესამე კაცი ამართლებს ქალის ცემას. და ყველაზე დიდი უბედურება რა არის, იცით, რომ ამ კვლევების თანახმად ყოველი მეოთხე ქალიც ამართლებს ქალის ცემას. ციპა, შენი ბრალი იყო. მე მინდა რომ იცოდეთ. ყველა შეიძლება იყოს ბავში, შეიძლება იყოს დიდი ქალი, მაგრამ მე მინდა იცოდეთ, თქვენი ბრალი არ არის, როცა ადამიანი თქვენზე ძალადობას იწყებს. არანაირად არ არის თქვენი ბრალი. იმიტომ ძიმეა ეს თემა, რომ მე რომელსაც ლაპარაკი არასდროს არ მიჭირს, ძალიან მიჭირს ყველა ამ თემაზე ლაპარაკი. მინდა იცოდეთ, რომ არასდროს არ აპატიოთ არავის თქვენდამი უდიერი დამოკიდებულება. ამას ქვია პირადი საზღვრები. ჩვენ ქალები საუკუნეების განმავლობაში ვიჩაგრებოდით. არც ვიცი რატო. ქალის სიცოცხლე სიცოცხლე არ იყო. ქალის მოკვლისთვის კაცებს ციხეში არ სვავდნენ. ქალები როცა წერდნენ ნაწარმოებებს, უდიდესი მწერალი ქალები, ფსევდონიმად კაცის სახელს აწერდნენ, რომ გამოექვეყნებინათ თავის ნაწარმოებები. ქალს არ ჰქონდა ხმის მიცემის უფლება. ქალი იყო უფლებო. ქალებს წავდნენ კოცონზე. მე არ ვიცი რატო. მე ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ იმიტომ, რომ ქალი არის ფიზიკურად უფრო სუსტი. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ქალი არის ფსიქოლოგიურად გაცილებით ძლიერი, ვიდრე მამაკაცი, და ეს ჩემი მოგონილი არ არის, დამტკიცებულია, დამშვიდით, ვინც აღელდა ეხლა. შეგიძლიათ გადაამოწმოთ. როცა ჩემი აზრით, ძლიერი კაცი ქალზე ხელს არ აწევს. იმიტომ რომ როცა შენ ხარ ფიზიკურად ძლიერი, გონებრივადაც შინაგანად, ხო შენ არ გაქვს სურვილი, რომ თქვათ სხვა ადამიანზე ხელი აწევ. მაგრამ თუ კაცი არის
ფსიქოლოგიურად სუსტი. მაში და ქალი გრძნობს, რომ მასზე არის ძლიერი. მაშინ უნდება დავარდობა იმის გამო, რომ ეს არის ის, რითიც შეუძლია, რომ დაჩაგროს ადამიანი. მე მახსოვს ბავშვი რო ვიყავი. ყავდა მეზობელი. რომელიც დათვრებოდა. და ცოს აწამებდა, ასე თქვია. ეს ქალი ემალებოდა ხან მეზობლებში, ხან დედასთან. მე გაიქცა. მადლობა ღმერთს. ამ კაცის გამო მე მთელი, რა ვიცი, 20 წლამდე სადღაც მეშინოდა მშვალი კაცები. ფრიზელი როცა იყო ნორმალური იყო, ეტყობა აკონტროლებდა თავს, მაგრამ როგორც კი ეს კონტროლის ცენტრი ეთიშებოდა, ვсё. სახში რო ვერ ნახავდა ამ თავის ცოლდაშვილს, ჩამოიგდიდა მეზობლებში ჩხუბი ტყვირილით, რომ თქვენთან არის, მალავდა ერთხელაზე ჩვენთანაც მოვიდა და წვიმდა, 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 გინდა თუ არა თქვენთან არის, არ არისო ჩვენთანო კაცობი, ბაბუა ჩემო არ არისო და მე ჟოლობიდან წყალი, ჟოლობიდან კი ესე გადმოწეული იყო სახურავი და ასე ჩამოდიოდა წყალი და ქვემოთ ესე გროვდებოდა, რაღაც არქივით იყო მოკლედ ქვემოთ ამ წყლისგან გაკეთებული და ახლა მე აქ უნდა ჩავწვე თხრიუსი და ეგზედ უნდა მაწვიდო, სანამ არ გამოაჩენდო. მიდი და ჩაწექიო ბაბუა ჩემო უთხრა და მე ეტყობა შეეცოდა თავისავე, აღარ ჩაწვად წავიდა, მაგრამ მე ისეთი შიშით უყურებდი, მეგონა რომ ეხლა ეს კაცი ამ ტალახში გაგორდება. მაგრამ აი საშინელებამდე ყველამ ვიცოდით, რომ ცოლზე ხელს წევდა, დედამისი ხელს აფარებდა ამ კაცს და ძალიან გთხოვთ და გეხვეწებით, არ მოითმინოთ ეგეთი რაღაც, არაფრის ფასადი, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როცა ამას მოსდევს ძალიან ბევრი ცუდი რაღაცა. ისედაც მე ვთვლი, მე არ ვარ ფემინისტი, ფემინიზმური გაგებით, ანუ მე არ მომწონს არანაირი აქტივისტობა, იმიტომ რომ ადამიანები გადადიან რაღაცის, აი ძალიან აფეტიშებენ რაღაცას, მე ეს ხდება რაღაცნაირად გამაღიზიანებელი და გადადის ზედმეტებში. ჩემ ზედმეტებში მე არ მომწონს ეს, აი მაგალითად არ მომწონს, როცა ადამიანი ვეგეტარიანელია და ლანძღავს, ასე ვთქვათ, ცუდად მოიხსენიებს, ცუდად საუბრობს იმათზე, ვინც ხორცს ჭამს. მე არ მომწონს, როცა მე აბსოლუტურად ვთვლი, რომ ადამიანის არჩევანი, როგორ გითხრათ, არის ის, ანუ ადამიანს შეუძლია, ადამიანს აქვს უფლება და უნდა დაიცვას კიდეც თავის თავი, მაგრამ ანუ რაღაცის, როცა აგრესიულად იწყებ რაღაცის ქადაგებას, აი რაც არ უნდა იყოს, აი ეს არ მომწონს მე. და სწორედ აქ არის ფემინიზმი. მე არ მომწონს კაცებს, რომ ეჯიბრებიან, მე არ მომწონს კაცებს, რომ ასე ვთქვათ, ეუბნები, აი შენი თანასწორი ვარ. მე მაქვს ჩემი შეხედულება, დიახ, მე ვთვლი, რომ ქალი და კაცი თანასწორია, მაგრამ მე ვთვლი, რომ ქალი სხვანაირია, კაცი სხვანაირია. მე კი არ ვთვლი ესეა. ანუ ქალს აქვს თავისი ძლიერი მხარეები და კაცს აქვს თავისი ძლიერი მხარეები და ერთად იქმნება იდილია, როცა ქალი და კაცი დგას გვერდიგვერ ცხოვრებისეულად. ეს არის იდილია. დიახ, ჩვენ ქალებსაც შეგვიძლია აბსოლუტურად ყველაფერი 21 საუკუნეში. შეგვიძლია ფული შოვნა, შეგვიძლია ცხენზე ამხედრებულებს კი არა და მაგარ მანქანაზე ამხედრებულებმა ვიაროთ, რომელიც ჩვენ თვითონ ვერ ვიყიდეთ. ყველაფერი შეგვიძლია. ისე როგორც კაცებსაც შეგვიძლია ქალის გარეშე 21 საუკუნეში არის ისეთი ტექნიკა, რომ ქალის გარეშე მშვენიერ შეგვიძლია ყოფნა. მაგრამ მე ვთვლი, რომ იდილი არის, როცა ერთმანეთს ეს ორი აფსებს. მე ვთვლი, რომ ამ ორს აქვს სრულიად განსხვავებული თვისებები, რომელიც ერთად ქმნის ერთ მთლიანს. ამიტომ მე ვთვლი, რომ არ არის საჭირო შეჯიბრი. თუ კაცი კარს გამიღებს, მე თავს დამცირებულად არ ვიგრძნო. არანაირად. ეს იმას არნიშნავს, რომ მე კაცის გაღება არ შემიძლია. მაგრამ მე მოვითხოვ
ყველა ადამიანისგან, რომელიც ჩემს გარშემო არის, იმას რომ პატივიმს ეს. და თუ ასე არ არის, ეს ადამიანი ჩემს გვერდზე არ არის. წავიკითხე. გუშინ ესეთი და მინდოდა ჩემს გვერდზეც დამეწერა. ნახეთ. შენ არ შეგიძლია შეცვალო ადამიანების შენს გარშემო. ანუ იგულისხმება შინაგანი ცვლილება. მაგრამ შენ შეგიძლია ეს ადამიანები შეცვალო, რომ შენს გარშემო არიყვნენ. ჩაანაცვლო იმ ადამიანებით, ვინც ღირსია. ამიტომ არასდროს არ მოითმინოთ არც სიტყვიერი შეურაცხყოფა. ხელის დაკარებაზე საერთოდ საუბარი აღარ არის. ხალი არის სიცოცხლის მომტანი. სიყვარულის მომტანი. დედა. დედა მიწის განსახიერებაა ხალი. მას ჭირდება ძალიან დიდი დაფასება, სიყვარული და პირველ რიგში ეს უნდა გააკეთოთ თქვენ. ჩემი აზრით, თუ ოჯახში არის სწორი ფასეულობები, გოგო იზდება იქ, სადაც მამა დედას პატივს ცემს და პირიქით დედა მამას. იქ ასეთ ოჯახში გაზრდილ გოგოს ეს პრობლემა ჩემი აზრით არ ექნება. პრობლემები ჩდება მაშინ, როცა სახლშიც ყოველთვის იყო ძალადობა და ადამიანს ეს გონია ნორმა. ვუყურებდი მე ფილმს, სადაც გოგო ამბობდა, რომ მას ძალადობა მამის მხრიდან ეგონა ნორმა. ჩხუბავსება? მომიყვანება? მოდი დედასთან, მოდი დედას დახატულო, მოდი დედას პრინცესა ხელი ხედი მოჩმო. დედას დახატული მოსულა. დედას დახატული მოსულა, ხო დედა? ხო? ჩვენ გამოვკეთდით. გამოვკეთდით ჩვენ, ხო დედა? აცრის შემდგომ გამოვკეთდით, კარგად ვართ. ხო დედა? შენ დი ამბობენ თოკუსის გავსო დედა. დაიგე დედა. როგორი კარგი გოგო ყოფილა. როგორი. როგორი ლოყიანი გოგო ყოფილა. როგორი. ხოდა იმის თქმა მინდოდა, რომ მე რო პატარა ვიყავი, მართლა როგორ გასთოქოს. მე რო პატარა ვიყავი, აი ეს გაგება როა ქალურად მოიქეცი, ეს ქალური არ არის, ქალმა ის უნდა გააკეთოს, კაცმა ის უნდა გააკეთოს. ესენი არის ჩემი აზრით ძალიან მცდარი რაღაცები. ჩვენ არ უნდა ჩაუნერგოთ ჩვენ შვილებს, რომ რაღაცის გაკეთება არ შეუძლიათ. მაგალითად ბიჭებს არ უნდა ჩაუნერგოთ, რომ გრეხია გააკეთოს საჭმელი და გაოს სახლში, როცა დასაგველი ან გარეცხოს ჭურჭელი ან თავის ტანსაცმელს მოუაროს. ანუ არ უნდა ჩავაგონოთ ჩვენ შვილებს ეს, რომ აი ბიჭისთვის ეს გრეხია. ან გოგოს არ უნდა უთხრათ, რომ აი გოგომ არ შეიძლება, რომ თქვათ, იკატავს ველოსიპედზე ასე. აი მე ჩემი მეზობლის ქალი ხო რომ ბაბუაჩემთან მოვიდა, რომ ჩავეშვი, რომ შენი გოგო როგორც ბიჭი ისე ატარებსო ველოსიპედსო და აი მოვიდა ამის სათქმელად, რომ ეგონა, რომ მე ძალიან დავისჯებოდი ამის გამო, რომ ბიჭივით ვატარებდი ველოსიპედს. მე ასე მიყვარდა და ასე უნდა მეტარებინა. არიან ქალები, ფულის მშოვნელი ქალები. პირდაპირ იქნება დანაშაული, რომ ასეთი ქალი სახლში დასვა და მიაბა გასქურას. არიან კაცები, რომლებსაც პირიქით არ შეუძლიათ ამ ფულის შოვნა და ამ მოკალი.
ხო? ანუ არ არის აუცილებლად რომ ეს მივაბათ ეს იარლიყები ადამიანებს, ხო? არის ადამიანი რომელიც ძალიან ხელოვანია, შემოქმედებითია და ანუ არ უნდა უთხრა რომ ქალს ეს არ ეკადრება, კაცს ის არ ეკადრება და ასეთი სისულელეები. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ ვართ პირველ რიგში ადამიანი, პიროვნება და ამის მერე უკვე ქალი თუ კაცი და ჩვენი სქესი თავაღერებულებმა დროშასავით უნდა ვატაროთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან დიდი სილამაზე აქვს ქალის თმას, ქალის ფორმებს, მკერდს, ერთ ადგილს, წვრილ წელს და ასე შემდეგ. ეს სილამაზეა. მე რატო უნდა დავმალო ესენი, ხო? არა, თუ გინდა კი ბატონო, არის სტილი რომლის დროსაც უფასო უნდა დასმელი აქვს და კი ბატონო, რატომაც არა, მაგრამ მე ვთვლი რომ არის რაღაცები ძალიან დიდი სილამაზე, რაც ჩვენ გვაქვს, ჩვენთვის არის დამახასიათებელი და ჩვენთვის მაგალითად ეს საამაყოა. მე მაგალითად ამას არასდროს ვმალავდი და არც არასდროს დავმალავ, არც ტანსაცმელში და არც არაფერში. ანუ უნდა გიყვარდეს შენი თავი, უნდა გეამაყებოდეს ის ვინც ხარ. ეს სქესის დაყოფა კიდე გოგორო ეყოლებათ ხოლმე და არაუშავს ბიჭიც გეყოლება რომ ეუბნებიან. ან კიდე ერთ ჯგუფში წავიკითხე, ერთი ქალი შემხვდაო და ოთხი გოგო მყავდა თანო და ვი ბიჭი გინდა და არა ბიჭებიც მყავს ოთხი და აბა გაოცებული მიყურებდა აბა ოთხი გოგო რისთვის გააჩინეო თუ ბიჭს არ ელოდებოდია. ანუ აი ეს მარაზმები, ეს სისულელეები არ ჩაუნერგოთ ჩვენ შვილებს და გავზარდოთ ისე და არც ის რომ აი მაგალითად ეხა ევა რომ მყავდა მე ექიმთან პედიატრთან ხო უკვე მეორედ მყავდა და მე ვთვლი რომ უნდა ცოდნოდა ევას სახელი. კაი ჯანდაბა სახელი არ იცოდა, მაგრამ ვიდაცხერედა სახელი არ იცოდა, მაგრამ ევას ეცვა ლურჯი ბოდე და ვარდისფერი შორტი. რომ მე ძალიან ხდება სხვათა შორის ერთმანეთს და უი რა კაი ბიჭიაო, ასე თქვა. მე თქვა ბიჭი კი არა, გოგოა მეთქი. აუხშფოთდი და მთელი ჩემი ემოციურობით უთხარი, ხო და უიო, ხო და ანუ რატო ეგონა ბიჭი? ბიჭი ეგონა იმიტომ რომ ეცვა ლურჯი. ანუ ვითომ თუ გოგოა უნდა ჩაცვა ლურჯი და თუ ბიჭია, ვარდისფერი არ შეიძლება ღმერთმა დაიფაროს. ვარდისფერს კაცი არ ჩაიცნოს ღმერთსაც. რა სისულელეა ხალხო, რა სისულელეა ესეთი დაყოფები. ვაი გოგო მაინდა მაინც თოჯინებით უნდა ითამაშოს. მე საერთოდ არ მყავდა, ერთი თოჯინა მყავდა რომელიც დავკარგე. მუს მე საერთოდ არ მყავდა, არც ასეთი სათამაშოები, არც ისეთი. ერთადერთი თოჯინა მე ვიყიდე კიდე. აი ამის ხელა იყო, ჩემ მეზობელს ყავდა დიდი გოგო იყო. სოფო და ის თამაშობდა ხოლმე და ისე მომწონდა რომ მეც ვიყიდე და სოფო დავარქვი. მაგრამ რო თქვა რომ თამაშობდი, არა გვერდზე მეწოდა, როგორც ჩემი და ძმა ესე მყავდა. ხო. ხო და ანუ დიდად სურვილი აი თოჯინებით მეთამაშან რაღაცა ეგეთი არ მქონდა. არა აქვს მნიშვნელობა, შეიძლება შენ გოგოს მოწონს მანქანები, რა მნიშვნელობა აქვს? არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. და აი მე ვთვლი რომ აი ჩანერგვა ვიმე კაცი ხარ და ასე უნდა მოიქცე და ვიმე ქალი ხარ და ასე უნდა მოიქცე. არა, ჩვენ ვინც ვართ ხო, ჩვენი ორგანიზმი, ჩვენი ჰორმონები, ეს ისედაც განსაზღვრავს იმას ჩვენ რა გვინდა და როგორ გვინდა და რატო გვინდა და არ არის საჭირო ჩემი აზრით ადამიანს ასწავლო ის თუ რა უნდა, იმიტომ რომ ერთ დღესაც საერთოდ აღარ ეცოდინება თვითონ რა უნდა. მოკლედ იმდენად ემოციური ვარ ამ საკითხში რომ ესე ადვესკი ჩამოვაყალიბე ეს ყველაფერი. მოკლედ გოგონებო და ქალებო, არასდროს არ მოითმინოთ ძალადობა, არ იფიქროთ არასდროს თქვენი ბრალიყო. კაცი რომელიც თქვენ პატივს არ ქცევთ, всё, ის არის უკვე ხაზგადასასმელი. და ვიმე ახლა მე შვილები მყავს და ვერ მივატოვებ ქმარს სიტყვაზე, ხო? რომელიც მწევს, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ თქო შენი შვილები გაიზრდებიან ამაში დიდი ალბათობით ბიჭები მოძალადებას გაიზრდებიან და გოგოები კიდე მომავალ მსხვერპლებად. ამიტომ აი ამას ნამდვილად ჯობია რომ ბავშვი უმამოდ გაიზარდოს. ნამდვილად ჯობია ჩემი აზრით. ხო, და ანუ არ მოითმინოთ ეს ყველაფერი. პატარა მე ვთვლი რომ ძალიან ბევრი უბედურება თავიდან აგვეცილებოდა პატარა რაღაცაზე, მაშინვე რომ რეაგირება ქონოდა ადამიანს და ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ აი პატარა რაღაცა გსაგან გაშორო იქნება, იმასაც მიაქციე ყურადღება და არ იფიქროთ, რომ აგდებული დამოკიდებულება
ქალის მიმართ, ან თუნდაც კაცის მიმართ, ადამიანის მიმართ ნორმა. ეს ნორმა არ არის. თქვენ არ უნდა მოგებდნენ ცუდად, თქვენ არ უნდა შეურაცხყოფა არ უნდა მოგაყენონ, არც სიტყვიერი, იმიტომ რომ მასე იწყება. თქვენ უნდა დაიცოთ პირადი საზღვრები, საერთოდ ყველა ადამიანთან, მეგობართან, ქმართან, შვილთანაც კი უნდა უთხრათ, რომ აი ჩემთან ასე ძვირფასო არა, მე ეს არ მომწონს. ჩემთან ასე ნუ მოიქცე, შეიძლება ეს სულ არ იყოს შეურაცხყოფა, საერთოდ არ იყოს შეურაცხყოფა, მაგრამ იყოს რაღაც, რაც შენს გაგებაში, შენს მეობაში არ ჩდება, ხო? აი და სუფრაზე რა მომე ხოლმე ისე გამომივიდა. და შენ მაშინვე უნდა თქვა ამის შესახებ, მაშინვე უნდა განაცხადო და ეს რა თქმა უნდა მოდის ოჯახიდან, აფსთიდან, რაც უყურებდა ბავშვი და ასევე საკუთარი თავის სიყვარულიდან, თუმცა ქალს უყვარს საკუთარი თავი, ის ამის უფლებას არავის არ მისცემს. და უფრო მეტიც, როცა ქალს უყვარს საკუთარი თავი, ის იმდენად თვითკმარია, როგორც კი არასწორად შემოხედავი, ხო? შენ მაშინვე გრძნობ ამას. მაშინვე გრძნობ და იმ ადამიანისგან თავს შორს იჭერ. ვინც გინდა იყოს, შენ ძმა იყოს, მამა იყოს, ვინც გინდა იყოს. ძალადობა არის საშინელება. ყველანაირი. კი, ფსიქოლოგიურიც არსებობს. კი, შეიძლება ქალიც ძალადობდეს კაცს პირიქით, ხო? თუნდაც ფსიქოლოგიურად ესეც ისეთივე მიუღებელია. ხო, აი ესეთი დილა გქონდა ემოციური ძალიან მეტად თქვენ. ახლა ევას მივიყვანი კიდო თახში და თქვენ შპალერს გაჩვენებთ, ხო დედა? ხო დედა? აჩვენეთ შპალერი. ახლა ლამაზი შპალერი იქნება დედა. ლამაზი. აჰ. დედას კოჭი. დედას კოჭი. მოვალე ხლავე. მოკლედ, იყავი ის, ვინც ხარ და არი ფიქრო იმაზე, აი ეს მეკადრება, ეს არ მეკადრება, ქალისთვის ეს არის მისაღები. არა, ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენი დანიშნულება, ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენი მიზანი, ჩვენი რისთვისაც ამ ქვეყანად ვართ მოსული და ეს არის ძალიან დიდებული და არანაირად ეს რაღაც უაზრო შეხედულებებმა არ უნდა დაგვაკარგვინონ. ხა მე თქვენ გაჩვენებთ. აი, ციტეს კარგად დავდო. ჩვენს სასწაულებრივ შპალერს. აი, ნახეთ, პასტა ნახეთ. ნახეთ. ეს არის ნახეთ რამ სიგანე ახედავს? ანუ ესეთი მოკლეები ხო არის? ეს არის გრძელი და ნახეთ როგორი ფერი აქვს, კიდე არ ჩანს კარგად, იმიტომ რომ განათება ის და ხარისხი, ნახეთ სტრუქტურა როგორი აქვს. ეს უნდა გავაკრათ სამზარეულოში, მეგობრებო, სამზარეულოში, იუჰუ, და ნახეთ მოაყოლა ასევე. ებო, გერმანული. ძალიან დიდი მადლობა, მარიამო, უღრმესი მადლობა. აი, მართლა გული ჩამიტვა. დიდი მადლობა მარიამოს, დიდი მადლობა ლიმონტას, ულამაზესი შპალერი გვექნება მე და თქვენ. ის ხადამსჩენია. ვიპოვო კარგი შპალერის გამკრაფი. ვიპოვო. ხო იცით, ვინცედებს ის პოულობსა და კიდე. ეხლა გამიჩნდა იდეა იმის შესახებ, რომ უნდა ვიყიდო ის ამ რა ქვია მაგას? კაფელი უნდა ვიყიდო. დიდი კაფელები იყო, ეგ მინდა რომ ვიყიდო და აქამდე არ მიფიქრა მაგის ყიდვაზე და ამ ყველაფერზე და ეხლა წინ მელოდება ეგ მაგის ყიდვა, მაგის არჩევა და ეგ ყველაფერი ისე მახარებს, ისე მაბედნიერებს, აი მეტი უბრალოდ არ შეიძლება. მარიამო, ძალიან დიდი მადლობა, ესე იგი წარმოიდგინეთ, რომ
გამოატარა ტაქსის და ვუთხარი ბეხლა წერო ტაქსის ფულს, მაინც მე გადავიხდი მეთქი. მაგრამ არა, არაფრის დიდები, მე მინდაო რომ გიკეთებ ამ საჩუქარს და მინდაო ბარემ ბოლომდე გაგიკეთო ეს საჩუქარი და აი ასე მომიწვნა ამ ულამაზეს მაგოგონა, ეს ულამაზესი საჩუქარი და ესე ძალიან გამახარა, ძალიან ძალიან გამახარა. ეს არის ყველაზე მაგარი. მე მეკითხებიან ხოლმე მაიკოზე, ვინ არისო შენი, ანუ გონიათ რომ მაიკო ჩემი ნათესავია ან ვიღაცა, ვინც იქამდე მიცნობდა. ეხლა ალბათ მარიამოზეც გაჩნდება კითხვები, ვინ არის ჩემი. ეს ადამიანები არიან ჩემი სულით მონათესავე ხალხი, ის ვინც მე მიყურებს, ის ვინც ჩემგან იღებს სითბოს, სიყვარულს და რაღაცა სწავლობს. აი მარიამო მითხრა მაგალითად, მეო იმდენი გავაცნობიერე ბევრი რაღაცაო და იმდენი გადავაფასეო, რომ ძალიან მიყვარხარ და ძალიან მადგება ეს ყველაფერი ცხოვრებაში, ამიტომ მინდა რომ გაგახარო და ეს არის მცირედი რაც მე შემიძლიაო და ესე იგი იმდენად გამაბედნიერა აი ამის მოსმენამ, იმდენად რომ აი ამ შპალიერის მიღებაზე მეტად ამის მოსმენამ გამაბედნიერა, იმიტომ რომ მე სულ ამბობ ხოლმე რომ აი რასაც მე ვაკეთებ, თუნდაც ერთ ადამიანს თუ გამოადგება ხო, ერთი ადამიანის ცხოვრებას მაინც თუ შეცვლის, წარმოგიდგენიათ ეს რამ ხელა რაღაცა, ეს იმ ხელა რაღაცა, ღირსი ყველაფრად, იმ ყველაფერ სუდს რასაც ვიღებ იმათ ხო, ღირს და როგორც თქვი, მე ამ ყველაფერს ვაკეთებ თქვენთვის, იმათვის ვისაც შეუძლია ამის მიღება და შეუძლია ამის გაგება, ძალიან ძალიან მიყვარხართ და ძალიან მაბედნიერებს აი ეს ყველაფერი და იქ სათხგურუ რომ არის, იმას ჰქონდა თავის რუსულ ოფიციალურ გვერდზე დადებული ფოტო, რომლის დროსაც ესე იგი თოვლიან მთაზე ადის, ათვია სულ შესაბამისად ხელში უჭირავს ეს თოვლში რომ დადიან ეგ ჯოხები ხო და უწერია რომ ესე იგი თუ შენო სავსეხარო სიცოცხლით და ენერგიითო, მაშინ ირჩევ რთულ და ფათერაკიან გზას და თუ შენში საკმარისი ენერგია და სიცოცხლე არ არისო, მაშინ შენ კომფორტის ზონაში ირჩევ ყოფნასო და 100%-იანია, აი 100%-იანია, მე როცა არ მქონდა საკმარისი ენერგია, როცა არ ვიყავი კარგად, ანუ სულ მინდოდა ყოფნა ან ჩემ თავში სულ სახლში და აი არაფრის თავგადასავლები ასე ვთქვათ არ მინდოდა და როგორც კი მე მოვაგვარე ყველაფერი, როგორც კი მე აღვივს სიცოცხლის ენერგიით, სიცოცხლის ხალისით, აი ეს ყველაფერი როცა რაღაცნაირად აი რომ გაივსები და რომ გადმოდის აი ესეთი მდგომარეობა რომ გახდა, მე მომინდა არხის წარმოება, მე მომინდა თქვენთვის გაზიარება და ახლა მინდა ძალიან ბევრი რაღაცები, ანუ არ მინდა ეს რაღაც კალაპოტში ვიდინო, არა, მინდა რომ ბევრი რაღაცები მინდა, მაგალითად ახლა მინდა რომ მოვძებნო ადამიანი რომელიც გამიკრავს პალიერს გავაკეთებინ, წარმოიდგინეთ როგორ ძნელია, ორი მძაღლი მყავს, ბავშვები მყავს, ერთი მათ შორის ახალშობილია, ეს ყველაფერი გამოიტანო სამზარეულოდან, გადმოალაგო, გამოიტანო, მინდა მაგრამ ეგ მინდა რომ გავაკრა ის კაფელი, მე მინდა რომ ან შევუკვეთო ან მოვძებნო სადმე ის რა ქვია კარადები, რა თქმა უნდა ჯერ მაგის ფული არ მაქვს, მაგრამ არავის ხო შეიძლება შეგროვება, მე დავაკვირდი რომ თუ რაღაცაზე ფიქრი არ დაიწყო ეს მინდა, არასდროს არ დაიწყებ მაგისთვის ფული შეგროვება და არასდროს გეკნება, ნუ თუ მილიონერი არ ხარ ხო და მილიონერები კიდე ყოველთვის წინასწარ გეგმავენ ყველაფერს, ანუ აი ეს მინდა, ეს მინდა, ეს მინდა მატერიალურს. ხო, ანუ ეგინც გეგმავენ. ხო და აი ეს ყველაფერი ისეთი საინტერესოა, ისეთი საინტერესოა, თუნდაც იგივე ბავშვს რომ უნდა ასწავლო ეს ყველაფერი თავიდან პირველად, რომ უნდა აჩვენო, გააგებინო, იგივე მოზარდს რომ უნდა ასწავლო, იგივე შენ რომ რაღაცა ახალი უნდა შეიმეცნო, ისწავლო, გააკეთო. ეს ისეთი სასწაული, აი არ ვიცი, გისურვებთ ყველას, უშვებთ თქვენთან თელ ენერგიას, აი ამისას დაიმუხტეთ სიყვარულით, სიცოცხლის ენერგიით. მე ჩავწერ ვიდეოს, როგორ აღვივსოთ სიცოცხლის ენერგიით და ამიტომ რომ მე ესეც მე საკუთარ გამოცდილებაზე მაქ ნასწავლი და მე მხოლოდ იმას ვცდილობ მოგაწოთ, რაც მე გამ
გამორცადე, ან უბრალოდ გავიგე და მომეწონა ეს იდეა კი არა, რაც მე გამოვიარე და ნუ ნაცხოვრები მაქვს ეს გამოცდილება, ასე ვთქვათ, ეს მინდა ხოლმე რომ თქვენ მოგცეთ და ეს არის ძალიან დიდი რაღაცა ჩემი აზრით და ეს ყველაფერი კიდე არის ჯაჭვი, რომელიც მოდის თქვენთან, მე ჩემთან ბრუნდება და აი ასე მთელი სამყარო ჩვენ გადამულებდა და ბრუნდება ყველაფერი, ბრუნდება სიკეთეს, ბრუნდება უკან ბოროტებას, ბრუნდება უკან ყველაფერი, ყველაფერი უკან ბრუნდება. საოცარია სამყარო, საოცარია სიცოცხლე, საოცარია, როცა ადამიანი, რომელიც იქამდე არ გიცნობდა, გიყურებს შენ არც კი იცი, შეიძლება კომენტარიც არ დაუწერია, მაგრამ ერთ დღესაც წერს და გეუბნება, რომ შენ ჩემი ოჯახის წევრი ვითხარ, ისე მიყვარხარ. მეორე ასეთი ადამიანი წერს, წერს, გელაპარაკება და მეგობრდებით და შენიანი ხდება. მაშინ როცა შეიძლება ვიღაცა წლებია შენ გვერდზე ცხოვრობს და შენი მეზობელია, შენი კლასელია და არ ესმის. სულელი გონიხარ, როცა სიცოცხლეს აბაზებ, როცა სიცოცხლე გიყვარს, როცა იხიბლები ხოლმე ეს როგორი ზეცა დღეს, ადამიანი გიყვარს და ფიქრობს ეს ვერა. მე მეცოდებიან ეგეთი ადამიანები. რა დიდებული დღეა. ისიც კი მიხარი ახლა ეს შიშხინი რო ჩამესმის ყურშიცით რატო? იმიტომ რომ ესმის რამდენი ადამიანებისაც არასდროს არაფერი გაუგია ამ ქვეყნად, ვინც ყველაფერს მისცენ და იმისთვისაც მათ ეს შხრიალი გაეგო და მე არასდროს ვიწუწუნებ ამ შხრიალზე. ნუ შეიძლება ზოგჯერ ვიწუწუნო თუ ვიდეოს ვიღებ და ხელს მიშლის, მაგრამ არა, მაშინაც არ წუწუნებ, ხო ხედავთ? საერთოდ წუწუნი ცუდი რამეა. ესე იგი, როცა ვიწყებ ხოლმე ვიდეოს, თითქოს ერთ თემაზე უნდა გელაპარაკოთ ხოლმე და მერე მოდის და მლეკავს ხოლმე, წამლეკავს ხოლმე, იმდენი იდეა მოდის, რადგან მინდა რომ ვესაუბროთ, რომ აი წალეკილი ვარ ხოლმე სული. ასეთი იყო ჩემი დილის ვლოგი, მეგობრებო, სავს და სიყვარულით. საჩუქარი არხის ზემოდაც. სამხელა სიმშვიდე და სიყვარულია ბუნებაში. ბუნებაში ჩანს ღმერთი და ჩვენშიც. საოცარი. მაიკო ის ჩან გამოგზავნით ჩანთან. მიყვარხართ ძალიან. გკოცნით. დალაიკეთ ვიდეო, დალაიკეთ, თუ მოგეწონათ. იმიტომ რომ ეს ჩემთვის დიდი დახმარებაა. ასევე ძალიან გთხოვთ, უყურეთ ხოლმე რეკლამებს, არ გამოტოვოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი შემოსავალი YouTube-დან, ხელფასი. ასე ვთქვათ, გამოიწერეთ ასე, თუ აქამდე არ გამოგიწერეთ, იმიტომ ძალიან მინდა რომ მალე ავიდეთ 20-მდე და თუ მიყურებ, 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 არა გამომიწერე კიდეც. თუ აქამდე არ გამოგიწერია, რა თქმა უნდა. ხო. აი ასე, გასკურაზე კიდე არ ვიცი, ნახოთ თუ შეგროვდება. თუ შეგროვდება, რაც შეგროვდება, გაჩვენებ, წავიკითხავ ყველას გვარს, ყველას სახელს, ყველას გეტყვით ძალიან დიდ მადლობას. ესეც მინდა დავნერგო მადლიერებაზე. უნდა გადავიღო ერთი ვიდეო, ღმერთო არ დამავიწყოს, უნდა ჩავიწერო. და იმ თანხის 10% რაც იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, ბევრი იქნება, ცოტა იქნება, რამდენიც იქნება 10% ქველმოქმედებაში თქვენთან ერთად გავაკეთებ, იმიტომ რომ ბოროტიენები რო ტარტარებენ, ნახოთ. თორემ მე ჩემთვის ვაკეთებ ხოლმე ჯუმად, ყოველთვის. იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ნამდვილი სიკეთე ასეთი. ხო. და ნახოთ მე რა იქნება, ნახოთ, მაინტერესებს. უყურებ ჩემს როგორ გითხარით არის კოლი ექსპერიმენტი. ხო, და კიდე ბოროტები, ფარული აგრესიის მატარებლები, იბლოკებიან, დარარარარა. ფათარია მე ახალ აკაუნტს აკეთებენ, რომ აღსფოთება გამოხატონ, მაგრამ ისევ იბლოკებიან. და თან ეს ვისწავლე რა, პირველ წინანდებას ხო წავიკითხავ, პირველ რამდენიმე სიტყვას უკვე ვიცი ვინ არის და ეგრევე იბლოკებო. მეტი საქმე არ მაქვს. ჩემი ძირფასი ცხოვრება, ჩემი ძირფასი თავი, ჩემი ლამაზი თვალები თავღალო მაგათი ბოდიში და მწუხნერის კიტვით. ას მიყვარხართ, ძალიან მიყვარხართ.
აღარ მარტოს შეულები. ვისაც გული აქვს, ვისაც სული აქვს და ვისაც ისეთი გული აქვს, რომ შეუძლია იმის დანახვა, რასაც ზოგჯერ ჩვენი ლამაზი თვალები ახედავს. აი, დღეს გისურვებთ.